მოგესალმებით. Აგვისტოს ომის დღეებში, როცა ვგლოვობთ და პატივს მივაგებთ ჩვენს გმირებს, ვისმა თავგაწირვამაც დღემდე მოგვიყვანა და გვიხსნა რუსის ბატონობისგან, აი ამ დღეებში უსამშობლო ხელისუფლება სურს, რომ საზოგადოების ნაწილი გმირ ბიჭებს კი არ მიაგებდეს პატივს, არამედ თვითონ იმ ქვეყნის დამოუკიდებლობას, სახელმწიფოებრიობას გლოობდეს, რომელსაც ამ ბიჭებმა თავი შესწირეს. დღევანდელი უსამშობლო კაპიტულანტების, კოლაბორაციონისტების ხელისუფლება ყიდის სახელმწიფოებრიობას ბითუმად და ყიდის ჯარისკაცებს ცალობით, აბარებს მათ ოკუპანტ რუსებს. და ეს ბრალდება აღარ არის, ეს არის ფაქტის კონსტატაცია. Სწორედ იმ დღეებში, როცა უნდა ვიხსენებდეთ თუ როგორ იწერებოდა უდრეკობის, შეუპოვრობის, წინააღმდეგობის ისტორია, დღეებში, რომელიც უნდა გვახსენებდეს თუ რა გმირობებმა მოიყვანა ქვეყანა დღემდე, რა ვნახეთ ჩვენ გუშინ. ვნახეთ თუ როგორ აწვდის უსამშობლო ხელისუფლება ქართული ჯარისკაცების პირად საქმეებს იმ რუსეთს, რომლის წინააღმდეგაც ისინი იბრძოდნენ 2008 წელს და იბრძვიან ახლა უკრაინაში. ჩვენ ვიხილეთ თუ როგორ აღმოჩნდა მიხეილ ქამხაძის გამოცდილი ჯარისკაცის პირადი საქმე ოკუპანტების ხელში. ოკუპანტის ხელში აღმოჩნდა ინფორმაცია ქართველ მებრძოლზე, რომელიც საქართველოს თავდაცვის სამინისტროს არქივში ინახებოდა. ეს უმძიმესი ფაქტი უკვე ცხადყოფს, რომ საქართველოს თავდაცვის სამინისტროშიც არსებობს ძლიერი რუსული გავლენები და ქსელი, რომლის მეშვეობითაც ნებისმიერი დეტალური ინფორმაცია, რომელიც დასჭირდება ოკუპანტს თითოეულ ქართველ სამხედროსა და მის ოჯახის წევრებზე, აღმოჩნდება მათ ხელში. ეს არ არის ინდივიდის მიერ გაყიდული ინფორმაცია, ეს არ არის ინდივიდუალური ღალატი, ეს არის რუსეთის ოცნების მთავრობის მიერ განხორციელებული სისტემური ღალატი და სამშობლოს გაყიდვა. საქართველოს თავდაცვის სამინისტრო იქცა რუსული სპეცსამსახურების ქვედანაყოფად. თავდაცვის უწყება, რომელიც ჩვენი ქვეყნის, ჩვენი მოქალაქეების, ჩვენი შვილების მშვიდობასა და უსაფრთხოებას უნდა უზრუნველყოფდეს, უკვე სრულად ქცეულია რუსული სპეცსამსახურების ხელქვეითად. ემორჩილება მათ და აწვდის ყველა მნიშვნელოვან თუ უმნიშვნელო ინფორმაციას, რაც კი მათ დასჭირდებათ. ეს მოღალატე უსამშობლო კოლაბორაციონისტები მხოლოდ ევროპულ პერსპექტივას კი არ გვაკარგინებენ და რუსეთის ხელში კი არ გტოვებენ, მხოლოდ კი არ გვარბევენ და გავრილოვის გამო თვალებს კი არ გთხრიან პარტო, არამედ უკვე ყიდიან. ყიდიან ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით, ყიდიან თითოეულ ჩვენგანს და ყველას ერთად. ვიცოდით და ვეჭობდით. ახლა გვაქვს ფაქტობრივი მტკიცებულებები კონკრეტულ ადამიანებზე. რუსული ოცნების ხელისუფლება ყიდის და ოკუპანტს აბარებს ყველას, ვისაც რუსეთი ტრად მიაჩნია და ყველას, ვინც რუსეთს მის ტრად მიაჩნია. დიახ, უკრაინაში რუსეთის შეჭრამ და ომმა ბევრ რამეს მოჰფინა ნათელი, გაყო სამყარო ბნელ და ნათელ მხარეებად, არ დატოვა სივრცე შუალედური პოზიციებისთვის. ჩვენმა უსამშობლო რუსების აღდგენილმა ოცნებამ კი აირჩია მხარე. დადგნენ სამყაროს ბნელ მხარეს, თქვენს ხმამაღლა და გამოკვეთით, რომ მათ ოცნებაში არაფერია ქართული. რუსული ოცნების ხელისუფლება რუსეთს აბარებს ადამიანებს, რომელთაც აიღეს საკუთარ თავზე პასუხისგებლობა, დაიცვან სამშობლო იქ, სადაც დღეს გადის ბრძოლის ხაზი თავისუფლებისთვის. არსებობს ღირსება, ღირებულებები, რომელმაც დღემდე მოგვიყანა გვიხსნა გადაშენებისა და გაცანტოერებისგან. სწორედ ამ ღირებულებებისა და ღირსების დასაცავად იბრძვიან დღეს ჩვენი მებრძოლები და ამ ღირსებას და ღირებულებებს ებრძვის დღეს უსამშობლო რუსული
Oțneba. Am ghirsebas hidis da abarebs ocupant ruseț. Ruseț abarebe ჩვენს ქვეყანას. Ქვეყანას, რომელიც საუკუნეთა მანძილზე თავისი ნებით არასოდეს დანებებია, არ ჩაბარებია, არც ერთ დამპყრობელს. Რუსეთის ოცნებას საქართველოში, ძვირფასო მეგობრებო, ახტენა არ უწერია და ეს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით განსხვავებით რუსული ოცნებისგან. Ყოველთ აქვთ იმედი ამ უსამშობლო კოლაბორაციონისტებს, რომ ვინმე მათსავით სამშობლოსა და ღირსებაზე უარ სიტყვის და მათ რუსეს და რუსულ ოცნებას შეეგუება. Რუსულ ოცნებას ახტენა არ უწერია და ეს მინდა უსამშობლო რუსული ოცნების ხელისუფლების და მათი ლიდერების გასაგონოთ თქვა.